BMG. საქართველოში დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი ფუნქციონირებს. ფონდი ფინანსურ დახმარებას საქართველოს ერთიანობისათვის გამართულ სხვადასხვა საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე დაჭრილ მებრძოლებს უწევს. პარასკევს ფონდის საქმიანობის და მიზნების შესახებ სასაუბროდ საქველმოქმედო ლანჩი შედგა, რომელსაც მისმა სულისჩამდგმელმა კომპანიამ სირქნეთმა უმასპინძლა. მოდით ნახოთ ელენე ჩომახიძის რეპორტაჟი. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის მიზნების მნიშვნელობისა და მონაგარის საზოგადოებისთვის გასაცნობად კომპანია სილქნეტმა საქველმოქმედო ლანჩს უმასპინძლა. მოწვეულ სტუმართა შორის იყვნენ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, დიპლომატიური კორპუსი, სამხედრო ატაშეები, თავდაცვის სფეროსა და ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ჯგუფის წარმომადგენლები. ასევე ქვეყნის ერთიანობისთვის გამართულ სხვადასხვა საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე დაჭრილი მებრძოლები და ვეტერანები. ძალიან კარგი დღე იყო, რომ აქ იყო ყველა წარმომადგენელი საზოგადოების, ყველა ასაკის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ დიდი დასწრება ჰქონდა ქალბატონებს, რაც ასევე ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. საკმაოდ დიდი თანხები შეგროვდა. აქ არაფერი არ არის, ესე ვთქვათ, საკვირველი, რომ ეს ჩვენ გავაკეთე და დარწმუნებულად ბევრი ადამიანი მოემხრობა ამას, ბევრი ბიზნესმენი იყო და კიდევ უფრო გაფართოვდება ეს წამოწყება. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი სილქნეტმა ზაფხულში დააფუძნა. თავიდანვე ფონდის გაცხადებული მიზანი სამშობლოს ერთიანობისთვის მებრძოლი დაჭრილი მეომრების მხარდაჭერა და მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია იყო. საქველმოქმედო ლანჩზე არაერთხელ აღინიშნა, რომ საზოგადოების მაღალი ჩართულობა და კერძო სექტორის თუნდაც მცირედი ფინანსური კონტრიბუცია მხოლოდ გააძლიერებს ფონდს და ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტ დაჭრილ მებრძოლს გაეწევა დახმარება. ჩვენ ეს არ შეგვიქმნია ფონდი იმისთვის, რომ თქვა სხვებისთვის მოგვეწოდებინა. ჩვენ ყოველწლიურად ავიღეთ ვალდებულება 120,000 ლარით გაუწიოთ ამ ფონდში, შეიქმნეს გადარიცხული 120,000 ლარი და ამ თანხის ფარგლებში გავაკეთოთ დახმარება და მხარდაჭერა და ასევე მოუწოდოთ ბიზნესწრეებს, რომ თუ მათ სურვილი ექნებოდათ და ძალიან ბევრმა გამოხატა ეს სურვილი და უკვე სასიხარულოა მართლაც, რომ ფაქტიურად ჩანს, რომ ძალიან ბევრ ადამიანს და ბევრ ბიზნეს ჯგუფს აქვს ამის სურვილი და თქვენ თვითონ მოისმინეთ, რამდენმა ჯგუფმა განაცხადა თავისი თანხმობა და უკვე გადმორიცხა თანხები. აღსანიშნავია, რომ ფონდი უკვე დაეხმარა რამდენიმე ბენეფიციარს. დღევანდელ საქველმოქმედო ლანჩზე განსაკუთრებული მადლიერება და სიხარული დააფიქსირეს თავდაცვის სფეროს როგორც ადგილობრივმა, ისე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. აღნიშნული ფონდის არსებობა და მხარდაჭერა სამხედრო მომსამსახურებისთვის უმნიშვნელოვანესია. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის მთელი შემადგენლობა. ძალიან მოხარულები ვართ ამ ფონდის შექმნით და მზად ვართ მხარდაჭერა აღუთქვათ იდეის ავტორებს. მომავალი წლისთვის კიდევ უფრო მასშტაბური გეგმები გვაქვს და იმეც ვიტოვებ, რომ დროთა განმავლობაში შემოწირულობები გაიზრდება და კიდევ უფრო მეტი დაჭრილი მეომრის ოჯახი შეძლებს მიიღოს ფინანსური დახმარება ამ ფონდისგან. მე მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ ადამიანსა თუ ორგანიზაციას, რომელმაც თანხა გაიღო ამ ფონდისათვის. მე როგორც ერთ-ერთი დაჭრილი სამხედრო მომსამსახურე, დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის საქმიანობა შევაფასებდი დროულად და დადებითად. ეს ძალიან უმნიშვნელოვანესია, როგორც აფხაზეთის სამაჩაბლოს მისიებში დაჭრილ და შევეფულთა მებრძოლებისათვის, მათი ოჯახებისათვის. ძალიან კარგ პროექტებს ახორციელებენ გვერდი თუთკანა სამხედრო მომსამსახურეებს, მათ ოჯახის წევრებს. საქველმოქმედო ლანჩის დროს ბევრჯერ გამოცხადდა იმ კომპანიებისა და პირების ჩამონათვალი, რომლებმაც ფონდში ფინანსური კონტრიბუცია გაიღეს. ასევე ღონისძიების მსვლელობისას ყველა დამსწრეს სტუმარს საშუალება ჰქონდა სურვილისამებრ თუნდაც მცირედი თანხა გადაერიცხათ ფონდის საქმიანობის მხარდასაჭერად, რისთვისაც მათ ადგილზე დაურიგდათ სპეციალური დონაციის ფორმები. მიმაჩნია, რომ არის ძალიან სერიოზული ეს გადაწყვეტილება და მეც არ მიყვარს მოწოდებები ისევე როგორც წეგანი თქვა დარბაზში, მაგრამ ეს ნამდვილად ის თემაა, როცა ყველამ უნდა მოუწოდოთ ყველას, რომ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მცირე შენატანი და ჩვენი წვლილით შევიტანოთ უზარმაზარი წვლილი სინამდვილეში იმ ადამიანების ცხოვრებაში, რომლებმაც ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას შეწირეს საკუთარი ჯანმრთელობა. საქველმოქმედო ლანჩზე არაერთხელ აღინიშნა, რომ როგორც თავად დამფუძნებლები, ისე სხვა ორგანიზაციები თუ ინდივიდუალური პირები გააგრძელებენ ფონდის გაძლიერებას და შესაბამისად კიდევ უფრო მეტი დაჭრილი მეომრის ოჯახი შეძლებს ფინანსური დახმარების მიღებას. ეს მართლაც სრულიად განსხვავებული გარემო იყო.
მე მეორე წელიწადია თვალყურს ვადევნებ თემას, რომელიც უკრო ჯგუფის დამფუძნებლებმა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მოქმედი. ეს არ არის მარტო მათი საქველმოქმედო ფონდი ცალსახად, ამაზე ჰქონდა საუბარი მე და გიორგი რამიშვილს. დათო მამულაიშვილის სიტყვებით, რომ გავიმეორო სილქნეთის მიერ დაწყებული ეს თემა, რომელიც დაჭრილ მებრძოლებს უკავშირდება, მათზე ზრუნვას უკავშირდება, ეს თითოეული ჩვენთაგან ისვალია. სრულიად განსხვავებული სიტუაცია აურა და საზოგადოება, რომელსაც ამ ფონდის მესვეურებმა თავი მოუყარეს. გიბიძგებს იმ ყველაფრისკენ, რომ ჩაერთო, მუდმივად იყო და საკუთარი თავი სწორედ ამ ფონდის ნაწილად განიხილო. მე მადლობა მინდა უთხრა Silk Road ჯგუფის მესვეურებს ამ ძალიან მაგარი იდეისთვის, რომელიც უკვე მართლაც შემდგარია როგორც თემა, და მიხარია, რომ ამ თემას, ამ მიმართულებას და რაც თავარია საქართველოსთვის თავდადებულ ადამიანებს, დაჭრილ მებრძოლებს ყავთ მზრუნველი ფონდი, რომლებიც მათ ღირსეულ ყოფას უზრუნველყოფენ. ეხლა ის ვიდეო მასალა მინდა გაჩვენოთ, რომელიც საგანგებოდ ამ დღისთვის მომზადდა. წამითაც არ მიფიქრია და იქვე უთხარი სილქნეთის კომუნიკაციების გუნდს, რომ მე ეს ვიდეო მჭირდებოდა აუცილებლად, რომ გასულიყო საქმიანი დილის ეთერში. ფიქრობ, ის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი მაყურებლისთვის და მისი გაზიარებაც აუცილებელია. სხვათა შორის დისტანციაზეც შეგიძლიათ ამ ყველაფერში ჩართვა. ნუმიანდობ ამას ყველაფერს, მხოლოდ სილქნეთის მესვეურებს. 0901-7771, ეს არის ტელეფონი, რომლითაც შეგიძლიათ დაუკავშირდეთ. აქვეს სრული მხარდაჭერა BMG-ს და FOPS-ის სახელით ამ არაჩვეულებრივ წამოწყებაში Silk Road ჯგუფის დამფუძნებლებს და ჩვენს მეგობრებს. წარმატებები. მოდი ვნახოთ ვიდეო. კომპანია Silk-ნეთს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივისთვის. თავრობასთან ერთად, მერიასთან ერთად, პატრიარქის მოწოკურთხევით და ჩვენი ამ ერთგულებით და ერთმანეთის გვერდით გულით, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოახერხებთ იმის გაკეთებას, რასაც ახერხებენ სხვა ქვეყნები. It was very easy to mobilize international community, and we had together with our partner Tsrejim, we had a 10-hour charity event. We were running and biking together with our Georgian comrades. And it's my pleasure to donate 15,000 lari today, and I hope that this will support families and the day-to-day work of the Wounded Warriors Support Foundation in Georgia. ჩვენ ვაპირებთ ვებ გვერდის გაკეთებას, სადაც იქნება ჩამოყალიბებული კრიტერიუმები ვის ვეხმარებით და რითი განისაზღვრება დახმარება. თუ ეს არის და ქართველი მეომარი, რომელმაც მიიღო ფიზიკური ტრავმა, რომელიც შეესაბამება იმ კრიტერიუმს, რომელიც ჩვენ ფონდის წესდებაში გვექნება ჩამოყალიბებული, მიუხედავად იმისა, ეს მოხდა ავღანეთში, თუ 90-იან წლებში აფხაზეთში, დაეწევა ყველას დახმარება და მე მგონი, რომ ეს საკმაოდ წინგად დადგმული აბიჯია, რადგანაც დღევანდელ დღემდე ეს არ არსებობდა. თავარი აქ თავი პრინციპია ფუძნება იმას, რომ ყველა ერთად ვემსახურებით მათ, ვინც შესწირა საკუთარი ჯანმრთელობა, ჩვენს კეთილდღეობას, ჩვენს უსაფრთხოებას და ჩვენს შვილებს. ძალიან დიდი მოწიწებით და ძალიან დიდი პატივისცემით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ თქვენ გვახსოვხართ და იცოდეთ, რომ ჩვენ თქვენი დვამა ყოფთ.